Ой, вы задали такой вопрос, который для меня играет очень большой смысл в жизни. Албат упро моцамулеби вот. Чвени эстетиури мотхунилеба, арис периодები, როდესაც ай фикро про нета ეხა мацеква, ერთი 4-8 მაინც мацеква, რაღაცა მოძრაობები მაინც გამაკეთებია. Შეიძლება არისო ცეკვის ხასიათზე არ გინდოდეს მოსვლა, მაგრამ მოდიხარ თუ არა, შედიხარ თუ არა დარბაზში, всё, ყველაფერი გავიწყდება და იწყებ ცეკვას. Мы ухедаем в профессию სხვადასხვა ფერებში. Ану, ჩვენი პროფესია არის წითელი, წვითელი, მწვანე, ხანდახან შავი. Ансамбль არის სოციალური ორგანიზმი, რომელიც ყოველთვის უნდა განვითარდეს. Да, скорее даже агвеква, რომ ის უნდა განვითარდეს და იყოს მრავალფეროვანი. Кое როგორც საკუთარ სახლში, ისე ვარ ансамбльში. ძალიან დიდი ოჯახი მართლა, მართლა გულწრფელად გეტყვით და ძალიან ჩემთვის პირადად არის ძალიან დიდი უდიდესი ბედნიერება აქ მუშაობ. Я счастлива, я безмерно счастлива, что я работаю в этом ансамбле. Я благодарю Бога за то, что мне так повезло в жизни. Работать с такими великолепными танцовщиками – это бренд Грузии. Весь мир знает, что значит Сухишвилеби. ძალიან დიდი შეგრძნება და განსაკუთრებული ემოცია, როდესაც სცენაზე დგეხარ სოლიკო ვირსალაძის მიერ შექმნილ კოსტუმში, ქართულ ნაციონალურ კოსტუმში და ისეთი უცნაური შეგრძნებაა, რომ გადაყავხარ იმ ეპოქაში, რომელი კოსტუმიც გაცვია. თითოეულ კოსტუმი აბსოლუტურად არის უძირფასესი გულწრფელად გეუბნებით ამას და ამიტომ ახოლმე აქ ასეთი ან ხმამაღალი სიტყვა, ან დაყვირება, ან რაღაც, რომ აი მოთხოვნის თვალსაზრისით, რომ გაუფრთხილდით კოსმოსს, იმიტომ რომ ეს არის ყველა, აბსოლუტურად ყველა კოსმოსი არის ისტორია. და ისტორია დიდი ილიკოსი და ქალბატონი ნინოსი. აუცილებელია რომ მქონდეს მოწესრიგებული კოსტუმი, აუცილებელია რომ ყველა დეტალი იყოს ისე გაკეთებული, როგორც ეს ნინო რამიშვილის დროს იყო თუნდაც. რაღაცა უნდა ნიჭიერი იყოს ადამიანი, თუ იგი არ არის შრომის მოყვარე და არ დაიხარჯა, არ იშრომა, ხო? წარმოუდგენელია მიაღწიოს შედეგს. აქ არ არის მარტო ფიზიკური და რაღაცა კუნთის განვითარება. აქ არის აზროვნებაც აუცილებელი. სცენიდან რომ გამოვიდეთ და მთავრდება კონცერტი, ფიზიკურად არ ვართ იმდენად დაცლილები, როგორც ემოციურად. ემოციისგან მოდის ყველაფერი, ალბათ. ჩვენი ემოციებისგან მოდის, რომ ჩვენ ესე ვცეკვავთ. Танцовщик должен расти. И то, что технически очень трудно Илько делает, к счастью великому, наши танцовщики с этим справляются. И этому помогает, кстати, балет. განვითარდა მოძრაობები, განვითარდა ცეკვა, განვითარდა ადამიანის სხეული და უფრო მეტად მაქსიმალურად მივეცით ჩვენ სხეულს იმის საშუალება, რომ გამოგვიგონა ჩვენი მაქსიმუმი. შეხამება მოხდა კლასიკას და ქართულ ქორეოგრაფიას შორის. რამიშვილები არის ჩემი ოცნების პროექტი, როგორც მოცეკვავის. რამიშვილები არის ფანტასტიკური პროგრამა. ილიკო რა თქმა უნდა ყველაფერს ისე აკეთებს, რომ ჩვენ ის ყველაფერი თავისუფლად გავაკეთოთ, რა თქმა უნდა გვაძლევს თავისუფლებას. კი. მაგისტრის არის ეს ანსამბლი პირველი და მაგიტომ არის პირველი, რომ გვაძლევს ყველანაირ თავისუფლებას, თვითონ გვაჩვენებს იმ სტილს, რაც უნდა დავიჭიროთ და ჩვენ ყველანაირად ვთქვით გავაკეთოთ ისე, როგორც ეკადრება ჩვენ ანსამბლს. ეს იყო ჩემი ბავშვობა, ეს იყო ის ატმოსფერო, რომელშიც დავიბადე, არასოდეს
ბავშვობაში არ მიფიქრე არ ის იყო პროფესია, მეგონა რომ ეს იყო ჩვეულებრივი. პირადად ჩემთვის, როგორც იმ ოჯახში მაცხოვრებელი პატარა ბავშვისთვის, ჩემთვის იყო ეს ელემენტარული ჩვეულებრივი ბავშვობა. რაც ეხება როცა დავიწყე ფიქრი, დასრული ფიქრი იმაზე, თუ რას ემსახურება თვითონ ეს ფენომენი, ეს ანსამბლი, რა თქმა უნდა, და ეხლაც უკვე აღვიქვავ იმ თუნდაც იმ მონაწილეებს, იმ შემსრულებლებს, რომლებიც მართლაც რომელიმეც მათაც დიდი წვლილი შეიტანა ამ ანსამბლის ისტორიაში და ძალიან დიდი პატივისცემით მოგზენე ყოველთვის ყოველმანგანს, რომ საფითავად დატოვეს თავიანთი კვალი ქართულ ქორეოგრაფიაში. ეს არის ჩვენი დიდი ოჯახი და ეს ძალიან დიდი ოჯახი, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ყველა ის მოცეკვავე არის სუხიშვილი, მათი გვარი არის სუხიშვილი, იმიტომ მათ ძალიან სუხიშვილებს რო კითხავ, სად მუშაობ, გეთქვენ სუხიშვილებში. მე სუხიშვილი ვარ, ესე ამბობენ. რამის რო დააშავებენ უბრალოდ, იმიტომ ვეუბნები, ჩემ გვარს ატარებ. შენი გვარი არავინ არის, შენი გვარით არ მოგიხსენებენ. ეს სუხიშვილებმა ეს გაკეთა, სუხიშვილებმა გაკეთა. მოცეკვავებს ესე ლაპარაკობენ და ნუ ამიტომ ის ვეუბნები რო ვალდებულება გაქვს ძალიან დიდი, რო აი ეს პასუხისგებლობა და დრო მოვა, ყველა წავალთ დავტოვებთ ანსამს, მაგრამ ჩვენ ყოველთვის დავრჩებით სუხიშვილები. Вы задали вопрос, что значит моя жизнь? Ансамбль Сухишвили – это моя жизнь, это моя вторая жизнь. Я счастлива, что я умру здесь.